მოგესალმებით ტელეკომპანია კავკასია პროგრამა ვარსკვლავები გვამცნობენ მიხეილ მიხეილ ცაგარელი საუბრობ თქვენთვის საინტერესო ასტროლოგიურ და ზოგად ეზოთერულ თემებზე. Როგორ იქნება შემდეგი კვირა ზოდიაქოს ნიშანთათვის, რა ტენდენციები ამოსაოდნელი ამასთან დაკავშირებით, აი სწორედ ამას შევეხებით უპირველეს ყოვლისა და მოდით დავიწყოთ იმით, თუ ნორასკვლელი ფენშუის აგერო სიმბოლიკა მაქვს თავისთავად მოგეხსენებათ ტახის წელიწადი მოდის და ამის ირგვლივ რასაკურველი აუცილებლად ვისაუბრებთ ამ თემებზეც, იმიტომ რომ აქტუალური ხდება უკვე ახალი წლის ასე ვთქვათ საკითხები და უპირველეს ყოვლისა დავიწყოთ რით, დავიწყოთ იმით, როგორ იქნება ეს კვირა, რა ტენდენციების მატარებელია, მინდა გითხრათ რომ კვირა მთლიანობაში სასიკეთოა. ანუ ენერგოტონუსი აქ ნელ-ნელა მოემატება ადამიანებს, იმიტომ რომ დადებით ენერგოველშია დედამიწა და ეს უკვე თვითონ ფაქტორი, თვითონ ეს დადებით ენერგოველი ძალიან კარგია, იმიტომ რომ ხელშეუწყობს გუნება განწყობის გაუმჯობესებას, ხელშეუწყობს უფრო მეტად სასიკეთო ცვლილებებს, მათ შორის საზოგადოებრივი კუთხით და ასე შემდგომ და აი დღეს უკვე ინაუგურაცია იყო, კიდევ ერთხელ მინდა მივულოცო, ესე იგი პრეზიდენტს, საქართველოს პრეზიდენტს გავუტონ სალომე ზურაბაშვილს, სწორედ აი ეს უკვე გაპრეზიდენტება მოდი თქვათ ასე და უსურვო წარმატებები მის საქმიანობაში საქართველოს კეთილდღეობისთვის მას ეძლევა უნიკალური შესაძლებლობა იმისა, რომ გარკვეული ასე ვთქვათ პრობლემები რაც შეექმნათ მათ წინაპრებს, რის გამოც ისინი გადაიხვეწენ თავის დროზე საქართველოსთან, აი სწორედ უკვე აკომპენსირება გააკეთოს ამისა და ისევ შეძლოს ასე ვთქვათ ჩადგეს საქართველოს ასე ვთქვათ სამშობლოს, მოდი ვთქვათ ასე სამსახურში. ეხლა იმის შესახებ თუ რა ტენდენციები მოსაოდნელი უახლოესი კვირის განმავლობაში, ესე იგი კვირა დადებითია, ენერგოტონუსიც კარგია და ამასთან ერთად საქმიანობის კუთხითაც შორის კარგი შესაძლებლობები აქვს მას. აქ მთვარის აღმოვალი ფაზაა და მთვარის ენერგიის დასთან ერთად გაუმჯობესდება საერთო მდგომარეობა შესაძლებელი იქნება, ამიტომ მეტად წარმატების მიღწევა ამას შეუწყობს პლანეტების მარსისა და პლუტონის, ასევე მზისა და ურანის ჰარმონიული ურთიერთობა, რაც ასე ვთქვათ უფრო მეტად გაუმჯობესებს შესაძლებლობას. უფრო მეტის მიუხედავად იმისა, რომ 22 დეკემბერს სავსე მთვარეობა გაქვს, ამის და მიუხედავად შესაძლებელი იქნება მაინც ამ კვირის განმავლობაში, ნუ მოდი ვთქვათ ასე, მაინც შაბათს თავი შევიკავოთ ამ საქმიანობისაგან და რაღაც მნიშვნელოვანი საკითხების გადაწყვეტისაგან, მაგრამ დანარჩენი კვირის დღეები კარგია და ხელშეუწყობენ ისინი მათ შორის ძველი საქმეების დასრულებას, წლის შედეგების შეჯამებას, საცოცხლო პოტენციალის დაგროვებას, მოდი ვთქვათ ორგანიზმში და სხვა სასიკეთო ცვლილებებს. ამიტომ მთლიანობაში კვირა კარგია. ეხლა რაც შეეხება ცალკეული ზოდიაქოს ნიშნის პერსპექტივებს და რა არის აქ მოსალოდნელი, ნუ ზოგიერთ ზოდიაქოს ნიშანთათვის, ვერსათვის, მოდით აღმოჩნდეთ რომ სიტუაცია გაცილებით უკეთესია, იმიტომ რომ დედამიწის დადებითი ენერგოველი რასაკვირველია ყველა ზოდიაქოს ნიშნისთვის იქნება პოზიტიური ტენდენციების მატარებელი. ამიტომ ყველა იგრძნობს ამას, მათ შორის ვერძის რო სიტუაცია უკეთესობისკენ იცვლება ყველა დონეზე. არა მარტო ენერგოტონუსი აქ ვერც მაღალი, არამედ იქნებათ ისევ და ისევ შანსები იმისა, რომ არასტანდარტულად იმოქმედოთ, რადიკალურად გადაწყვიტოთ ზოგიერთი პრობლემები. აქ მზის და ურანის ჰარმონიული ასპექტი და ვენერა ნეპტუნის ჰარმონიული ასპექტი ხელშეუწყობს თქვენი იდეების, თქვენი ფანტაზიების, თუგნებავ და ოცნებების მეტად რეალიზაციას, გაუმჯობესებს სასწავლო პარტნიორულ ურთიერთობებს, ხელშეუწყობს ახალი იდეების ჩამოყალიბებას, მათ რეალიზაციას, ხელშეუწყობს იგი ასევე ვთქვათ შემოქმედებით მუშაობას და ამხრივად წარმატების მიღწევას, როგორც პროფესიონალური კუთხით, ასევე მინდა გითხრათ რომ დაუშვათ საქმიანი ბიზნეს საქმიანი კუთხით ეს პერიოდი საკმაოდ კარგი და ნაყოფიერია. რა შეეხება კურო ზოდიაქოს ნიშნი დავიწყებულებს უკვე კურო თომროლისობა აქ იგრძნობს ამ კვირაში, რომ თანდათან მზე უახლოვდება თხისკა ზოდიაქოს ნიშანს, თხისკა მოგეხსენებათ მიწისტიქიის წარმომადგენელი ნიშანია, მონათესავეა. სწორედ კუროსი ნიშნავს იმას, რომ თანდათან უკვე ენერგოტონუსი კუროსი უმჯობესდება, მაგრამ მაინც იყავით ყურადღებით ახლა რატო? იმიტომ რომ კი, აი თქვენთვის ქალწულებისთვის თხისკასთვის კი ბატონო, თანდათან გაუმჯობესდება სიტუაცია, ოღონდ მაინც მოხდება 22 რიცხვის შემდგომ. როცა მზე უკვე გადავა თხისკა ზოდიაქოში, მაგრამ კი, აი ახლა რა ხიფათია და ეს მინდა ახლა ყოველთვის იცოდეს ყველა ზოდიაქოს ნიშანმა, რომელსაც მე ვეუბნები, რომ მზე უახლოვდება უკვე თქვენ სტიქიას და რაღაც სასიკეთო ტენდენციები ამოსაოდნელი. აი აქ არის ყოველთვის ერთი პრობლემა. არ არის აუცილებელი რომ მაინც ის იყოს გამოკვეთილი, მაგრამ ხშირად არის. ანუ რა პრობლემა? ბოლო კვირა, როდესაც აი ახლა მზე გადის შილდოსნის ზოდიაქოს და ფაქტობრივად 22-ში უკვე გადავა მიწის სტიქიაში, თხისკა ზოდიაქოში, აი მიწის ნიშნებისათვის რა ხიფათს წარმოადგენს. ესე იგი ერთის მხრივ კარგია ის რომ მზე უახლოვდება
ახლოვდება მიწის სტიქიას და ისინი გრძნობენ, რომ თანდათან უმჯობესდება მათი ენერგოტონუსი, განწყობა და ასე შემდგომ, მაგრამ მეორეს მხრივ ხიფათი არის იმაში, რომ ბოლო დღეებმა შეიძლება მოექნიონ კუდი. Აი ეს კუდის მოქნევის ტენდენცია ყოველთვის არის მაშინ, როცა ზოდიაქო ერთი გადადის მეორე ზოდიაქოში და აი იმ შუალედურ დღეებში. ამიტომ ბოლო კვირის აი იმ შუალედურ დღეებში სანამ ზოდიაქო შეიცვლის, ან მზე შეიცვლის ამ ზოდიაქოს ნიშანს, აი სწორედ შემდეგი ზოდიაქოს სტიქიების ნიშნები უნდა იყვნენ ყურადღებით. ამ შემთხვევაში ესახება ქალწულს, თხისგას და კუროს ენერგოტონუსი აკითხავს ყურადღებას. ანუ შეიძლება უცებ გაცივდეთ. აი არაფრის გამო უცებ გაცივდეთ. რამაც შეიძლება ცოტა იმოქმედოს განწყობა. ამიტომ ეცადეთ, რომ ცოტა მეტი ყურადღება მიაქციოთ ჯანმრთელობას, ესახება მათ შორის კუროსაც და სხვა მხრივ პერიოდი ნამდვილად სასკეთო. ახლა თუ ჯანმრთელობა აქ რაიმე სირთულეებს არ შეგიქმნით, მაშინ მინდა აღვნიშნო, რომ თქვენ საერთო ენას იპოვეთ უპრობლემოდ პარტნიორებთან. თუ რაიმე პრობლემა გქონდათ, მათ შორის სახლში ან სამსახურში ამ პრობლემებს უპრობლემოდ თუ შეიძლება ესე ვთქვათ მოაწესრიგებთ. ამასთან ერთად შემოქმედებითი მუშაობისათვის, საუკეთესო შემოქმედებითი თვისებების გამოსავლენად ძალიან კარგი პერიოდია. უფრო მეტიც აქ შეიძლება სამსახურული წინსვლის პროფესიონალური განვითარების პერსპექტივა მიჩინოს თავი და ამ დაუშვათ ძალისხმევამ თქვენმა სამსახურეობრივმა შეიძლება ფინანსური დივიდენდებიც კი მოიტანოს. ამიშოთ რომ კარგი ასპექტი და პერიოდია უკვე რაღაც მნიშვნელოვანი ხელშეკრულებების დასადებად ქორწინებისთვის თუ გნებავთ ამ კუთხითაც უკვე აქვს ამ კვირას აშკარად თქვენთვის პერსპექტივა. რა შეიძლება ტყუპების ზოდიაქოს ნიშნი დაავადებულებს მთლიანობაში კარგი პერიოდია. აქ ჰარმონიული ურთიერთობები აქვს პლანეტა მარს, ვენერას, ნეპტუნს ერთმანეთთან, რის გამოც თქვენ ეს ხელშეგიწყობთ იმაში, რომ ადვილად შეძლევთ პარტნიორებთან ურთიერთგაგების, ასე ვთქვათ, ზრდის ფონზე ურთიერთობების ჩამოყალიბებას. თუ რაიმე პრობლემები იყო, მათ მოგვარებას. ეს ის პერიოდია, როდესაც შეგვიძლია თქვენ დაუშვათ ხელშეკრულებების წარმოება, მნიშვნელოვანი მოლაპარაკებების წარმოება. შეიძლება ძალიან საინტერესო დაუშვათ ორდინალურ პიროვნებებთან გაცნობა მოგიწიოთ, რაც ისეთ კარგ სასიკეთო ცვლილებებს შემოიტანს თქვენს ცხოვრებაში. უფრო მეტიც მათი იდეები აშკარად გააფართოვებს თქვენი მსოფლმხედველობის ჰორიზონტებს. შესაძლებლობა ბავშვად არ მარტო პროფესიონალური წინსვლის, არა მატერიალური მდგომარეობის გაუმჯობესებისა, ასევე იქნება ამ კვირის განმავლობაში. და შეიძლება კერჩხების ზოდიაქოს ნიშნი დაავადებულებს კერჩხები და ენერგოტონუსი თანდათან უმჯობესდება. აქაც შემოქმედებითი ჭისუნარის გამოსწავლად აქ უფრო მეტად ასე ვთქვათ პერიოდი კარგია საქმიანი კონტაქტებისათვის და საქმეში იდეების რეალიზაციის კუთხით წარმატების მისაღწევად. უფრო მეტიც შეიძლება აქ ახალი იდეების რეალიზაცია, შესაძლებელი იქნება მნიშვნელოვანი ხელშეკრულებების დადება პირად ურთიერთობებში, გაუმჯობესება აშკარად ურთიერთგაგებისა და ურთიერთობებისა. აქ ფაქტობრივად კერჩხების საძირკველს დევს უკვე შემდეგი წლისთვის მნიშვნელოვანს. ამიტომ ეს არის პერიოდი ასევე კარგი კონტაქტებისთვის, შეხვედრებისთვის, მოგზაურობებისთვის, საჭირო ინფორმაციის მისაღება და სხვა სასიკეთო ცვლილებებისათვის. რაც შეეხება ახლა უკვე ლომის ზოდიაქოს იმპერატორთან ნიშანს, აქ იუპიტერის შეერთებაც ის გაბადონზე პლანეტა მერკურისთან შილდოსნის ზოდიაქოში აშკარად ხელს შეუწყობს იმას, რომ ლომთან უმრავლესობა შეიძლება დაინტერესდეს სხვადასხვა სახის ექსპერიმენტებით. ეს ხელს შეუწყობს ახალი პროექტების დაწყებას, მათში აქტიურად ჩართვას, ახალი საქმის დაწყებას, პროფესიონალურ კარიერულ განვითარებას, ბიზნეს სფეროში მეტაწარმოების მიღწევას. პრომეტის აღმავლდება თქვენი საზოგადოებრივი სტატუსი და ასევე სკოლა მატერიალური მდგომარეობის გაუმჯობესების პერსპექტივას აშკარად მოემატებს. ლომთან უმრავლესობა აქ ფრიად აქტიური, ენერგიული, ინიციატივიანია, ფრიად შარმიანია, ამიტომ სასიკეთო ცვლილებების დროა თქვენთვის. რაც შეეხება ქალწულის ზოდიაქოს ნიშნი დაავადებულებს, პირველში ყურადღება ჯანმრთელობას ზედმეტად მაინც გადაიტვირთებით ამ პერიოდში, მაგრამ სასიკეთო ცვლილებები რო იქნება, ეს უდავოა თქვენს ცხოვრებაში. რატო? იმიტომ რომ აქ შეიძლება სასიკეთო ცვლილებები მეჩინონ თავი მათ შორის სახლში, ოჯახში, მოდი ვთქვათ ასე. ეს ცვლილებები იქნება დაკავშირებული მათ შორის შეიძლება დიზაინის შეცვლასთან, შეიძლება ახალი ავეჯის ასე ვთქვათ შეძენასთან და სხვა სასიკეთო ცვლილებებთან. აღვნიშნოთ, რომ ეს ის პერიოდია, რომლის ველობისას აქ ურთიერთობა პარტნიორებთან, როგორც ბიზნეს, ასევე სასკოლო პარტნიორებთან გაცილებით უფრო ჰარმონიულადად შეიძენენ. და უფრო მეტიც ეს პერიოდი ხელსწყობს რომანტიკულ შეხვედრებს. აქ ეს პერიოდი ძალიან კარგია შემოქმედებითი ერთობლივ პროექტებში მონაწილეობის მისაღებად. შეშორის ეს პროექტები შეიძლება იყოს მათ შორის თქვენ სასკოლო პარტნიორებთან ერთად, ან საქმიან პარტნიორებთან ერთად. უცხოეთთან კომუნიკაციებისათვის ეს პერიოდი ასევე ნაყოფიერია, ამიტომ აქ აშკარად სასიკეთო ტენდენციები, ამიტომ ეცადეთ მაქსიმალურად გამოიყენოთ ეს
შესასკეთო თქვენთვის პერსპექტიული პერიოდი. რაც შეეხება სასტუმროთა უმრავლესობას, მოდით აღვნიშნოთ, რომ სასტუმროთათვისაც პერიოდი საკმაოდ კარგია, იმიტომ რომ აქ არ მარტო რეგულიანობაა მაღალი, არამედ ენერგოტონუსი საკმაოდ მაღალი, ჯანმრთელობა მდგრადი, ემოციურადაც უფრო სტაბილური ხართ, ეს პერიოდი ხელს თქვენი შემოქმედებითი იდეების რეალიზაციას, უფრო მეტიც მატერიალური დივიდენდების მიღებას. იუპიტერის და მერკურის ჰარმონიული ასპექტი ხელს შეუწყობს წარმატებულ იდეათა რეალიზაციას და უფრო მეტიც კარგად გაერკვევით ურთიერთობებში, მათ შორის ახლობლებთან. თუ იყო რაიმე დაძაბულობა, ამას ყველაფერს მოაწესრიგებთ. უფრო მეტიც რაიმე ემოციური ბალასტი თუ გქონდათ, ამას ყველაფერს მოიშორებთ. ყოველ შემთხვევაში ეს ის პერიოდი, რომელიც ხელს უწყობს თქვენი ცნობიერების ახლებურად განვითარებას, გარკვეულწილად სასიკეთო დივიდენდების მიღებას და სხვა სასიკეთო ცვლილებებს თქვენს ცხოვრებაში. მორიელი ზოდიაქოს, რაც შეეხება აქ ის პლანეტოვანი რას ნეპტუნთან, სატურნთან ჰარმონიული ურთიერთობებით ის კაბადონზე ზეგავლენას ახდენენ სასიკეთო თქვენზე. ამიტომ თქვენ უფრო მეტად გაერკვევით ძველ შეცდომებში, უფრო მეტიც მათ უმრავლესობას გამოასწორებთ, უფრო მეტიც ეს ის პერიოდი, რომელიც კომპენსირებას უწყობს თუ რაიმე სახის დანაკარგი ქონოთ ყოველივე ამას. ძალიან კარგი პერიოდია თანამშრომლობისათვის, ხელშეკრულებების დასადებად, ფინანსური ოპერაციების ჩასატარებლად, ამ მხრივ სასიკეთო შესაძლებლობები უდაოდ იქნება. ენერგოტონუსი თქვენი საკმაოდ სტაბილურია, ემოციურადაც უფრო სტაბილურად გრძნობ თავს დაიკლო თქვენმა ზედმეტმა იჭვიანობამ, რაც მოაწესრიგებს, ასე ვთქვათ, პარტნიორულ ურთიერთობებს და ამ მხრივ ეს კვირა აშკარად სასიკეთოა. შულდოსანი მთავარი ფავორიტი არის ყველი ამ კვირის, იმიტომ რომ ძალიან აქტიურია, ძალიან ენერგიულია, ძალიან ეგბლიანია, შესაძლებლობების სასიკეთო აშკარად აქ შეიძლება აქ რადიკალური ცვლილებები შემოიტანოს მან თავის ცხოვრებაში ყველა დონეზე. ეს კრეატიული ნიშანია ამ პერიოდის განმავლობაში და უფრო მეტიც მოდით აღვნიშნოთ, რომ გეხსოვს მოგზაურობებს, უცხოელებთან აქტიურ კონტაქტებს, უცხოენების ადვილად ათვისებას, პროფესიონალურ კარიერულ განვითარებას, ბიზნეს სფეროში წარმატების მიღწევას. აქ მოდით ვთქვათ ასე აშკარად მოიმატებს თქვენი შემოსავლის, ასე ვთქვათ, სფეროების, შემოსავლის წყაროები შეიძლება მოიძიოთ. მოკლედ სასიკეთო ცვლილებების პერიოდი, რომელიც თქვენ განითხოვს ფრიად აქტიურ ძალისხმევას და ამდადებითი შანსების მაქსიმალურად გამოყენებას. თხის კაც, რაც შეეხება თხის კათა უმრავლესობა უკვე თანდათან გამოცოცხლდება ამ კვირის განმავლობაში, იმიტომ რომ მზე უახლოვდება მათ ზოდიაქოს ნიშანს და თქვენ ამას იგრძნობთ, ეს პერიოდი უფრო მეტად ხელს შეუწყობს პოზიტიური სასიკეთო ზოგჯერ მოულოდნელი ცვლილებების შემოტანას თქვენს ცხოვრებაში. აქ აშკარად უფრო მეტად გამოჭობესდებიან ურთიერთობების სასწავლო პარტნიორებთან, გამოჭობესდება თქვენი თქვათ ფინანსური მდგომარეობის შესაძლებლობა, ხელს შეუწყობს შემოქმედებით მუშაობას და ამ მხრივ წარმატების მიღწევას, რომანტიკული ურთიერთობებისათვის, ჰარმონიზაციისათვის ურთიერთობებისა, მათ შორის ოჯახში. ეს პერიოდი უკვე სასიკეთო ტენდენციების მატარებელია. ამიტომ ენერგოტონუსის თანდათან მზარდია, თქვენ ჯერ არ ახერთ ინფორმაში, რომ სარისკო მოქმედებებზე გადახვიდეთ ან ზედმეტი პასუხისგებლობა აიღოთ საკუთარ თავზე, ამ მხრივ არა, ეს პერიოდი ჯერ არ დამდგარა, მაგრამ ის რომ უკვე სასიკეთო ცვლილებები მოდის და ამას თქვენ გრძნობთ, იმიტომ რომ ენერგოტონუსიც უფრო მდგრადი ხდება და ჯანმრთელობაც უფრო ჯობესდება, ეს კი, მაგრამ მაინც იღავით ყურადღებით, ჯანმრთელობას მიაქცევთ ყურადღება, რათა კუდი არ მოექნიოს, აქ ასე ვთქვათ, ჯანმრთელობის პრობლემები არ შეიქმნათ რაიმე სახის რთულეები. თუ ახლა ყურადღებას მიაქცევთ, არ გაცივდებით, მაშინ კი ბატონო, ყველაფერი რიგზე იქნება. რაც შეეხება მერწყულებს, აი მოდით აღვნიშნოთ, რომ სასიკეთო არის ეს კვირა. მერწყულთათვის ენერგოტონუსი თქვენი მაღალია, ემოციურადაც უფრო სტაბილური ხდებით, ანუ პოზიტიური ცვლილებების დროა, რომლის ველობისაც თქვენ შეგიძლიათ მოაწესრიგოთ საქმეები. შეგიძლიათ მატერიალური პრობლემების უფრო ადვილად და სწორად გადაწყვეტა, ხელს შეუწყობს იგი თქვენი საინტერესო ახალი იდეების რეალიზაციას, არ მარტო რეალიზაციას, არამედ დაგეგმვას, შეიძლება გაზიარებას თქვენ დამი და აქედან გამომდინარე საინტერესო პერსპექტივების გამოვლენას, შემოქმედებითი მუშაობისათვის, რაღაც ახალი იდეების განხორციელების კუთხით, ეს პერიოდი მეტად ნაყოფიერია. თქვენ ისევ და ისევ ხართ გენერატორი საინტერესო იდეების, რაც ხელს შეუწყობს ასევე სტაბილურობას, როგორც საოჯახო, ასევე პარტნიორული საქმიანი ურთიერთობებისა. და რაც შეეხება თევზების ზოდიაქოს ნიშნით დაავადებულებს, ახლა იqbali უკვე თქვენს ხარისკენ გადმოდის თანდათანობით, თუმცა არა იმდენად, რომ თქვენ ახლა სარისკო მოქმედებებში ჩაერთოთ ან რაღაც გრანდიოზული პროექტი დაეწყოთ, ჯერ ჩგარობთ, მაგრამ სასიკეთო ცვლილებები რო არის, აშკარად ამას თქვენ დაინახავთ. აქ შეგიძლიათ მოდით ვთქვათ ასე კომპრომისების მიღწევა ურთულეს საკითხებში, მათ შორის საქმიან პარტნიორებში. აშკარად გამოჭობესებთ ურთიერთობებში, ოჯახში, ახლობლებთან მიმართებაში. ეს პერიოდი ხელს უწყობს ასევე საძირკვლის შექმნას, რომელიც ხელს შეუწყობს შემდეგი წლის განმავლობაში თქვენს წარმატებებს. აქ შეიძლება აღმოჩნდეთ ძალიან საინტერესო შეხვედრების წინაშე, შემოქმედებით პროექტებში მიიღებთ აქტიურ მონაწილეობას. აქ შეიძლება მატერიალურ მდგომარეობას გამოჭობესდეს პროფესიონალური პერსპექტივები უფრო მეტად გაფართოვდეს.
სიტყვით სასიკეთო ტენდენციების და ცვლილებების პერიოდია თქვენთვის, რომელიც ითხოვს თქვენგან რასკვლელი უფრო მეტად აქტიურ ძალისხმევას და ამ შანსების მაქსიმალურად გამოყენებას. ეს 12 ზოდიაქოს ნიშანი იყო და მათი პერსპექტივები, როგორც ხედავ, თითქმის ყველა ზოდიაქოს ნიშნისთვის აქ არის აშკარად სასიკეთო ცვლილებების დრო. შემდეგ კვირის განმავლობაში და არც ეს გასაკვირი ხა დადებითი ენერგო ველი ამ ტენდენციებს უწყობს ხელს, ამიტომ რაც უფრო მეტად ეაქტიურებთ, მით უფრო მეტად იქნებით წარმატებული. ამიტომ ეს შანსები რასკვლელი უნდა მაქსიმალურად გამოიყენოთ. და რა შეეხება ახლა უკვე გეომაგნიტურ დღეებს შემდეგ კვირისა მივაქციოთ მათ ყურადღება, იმიტომ რომ ეს დღეებია, რომ თავისუფლებისას თქვენ იცით, რომ მეტი პრობლემები ექნება ადამიანის გულსეძარღვან სისტემას, ნერვულ სისტემას, შეიძლება გახდეს თავისუფლების მიზეზი ამ პერიოდებში თავის ტკივილებისა, უგონებობისა, წნევასთან დაკავშირებული პრობლემების ან სხვა რაღაც დისკომფორტული მოვლენების, ამიტომ ესე დროს ამ დღეებში ეცადეთ, რომ მეტად დაისვენოთ შეძლების და გვარად თქვენ ურთიერთობა ბუნებასთან, ხელოვნებასთან, სასიამოვნო ადამიანებთან, ან დაუშვათ გამოიყენოთ სწავლის პროფილაქტიკა თუ არტერიული წნევის პრობლემები მეჩინონ თავი და აქედან გამომდინარე გვერდიაუროთ ამ ნეგატიურ მოვლენებს ამ პერიოდისა. და ესეთ მოდით ვთქვათ ასე გეომაგნიტურ დღეებს შემდეგ კვირის განმავლობაში წარმოადგენენ ორშაბათი დღე, ეს არის ხვალ, ანუ 17 რიცხვი, 17 დეკემბერი. შემდგომ გეომაგნიტური გვექნება ჩვენ შემდეგი კვირის განმავლობაში ასევე მივაქციოთ ყურადღება აქ შაბათი აუცილებლად, იმიტომ რომ შაბათი მოგეხსენებათ, ეს არის დღე, როდესაც ჩვენ გვაქვს სავსე მთვარეობა და ყოველთვის ასე ვთქვათ, ესე დღეს ჩვენ გვაქვს გეომაგნიტური ტენდენცია, შაბათს უსწრებს წინ პარასკევი 21 რიცხვი და შემდგომ შაბათის შემდგომი დღე 23 კვირა. ანუ ზედიზედ მოდის 3 გეომაგნიტური დღე, პარასკევი, შაბათი და კვირა, ანუ 21, 22 და 23 რიცხვი. ესე იგი, ეს ნიშნავს იმას, რომ მეტი სიფრთხილეა საჭირო 3 დღე, როცა ზედიზედ გეომაგნიტური, იცით რომ ეს ნეგატიურ ზეგავლენას უფრო მეტად ახდენს ადამიანებს და განსაკუთრებით ხანდაზმულებზე. ამიტომ მათ განსაკუთრებული ყურადღება საჭიროებათ ამ 3 დღის განმავლობაში საკუთარი წნევის პრობლემების მიმართ. რისი ტენდენცია აქ უკვე აშკარად მოემატებს. დროე მეორებ 3 დღე აშკარად რთულია ამ კუთხით. გადასატანად, მაგრამ ნუ არ აუშვებს. თუ იქნებით ყურადღებით, მაშინ წამალს მიიღებს ცხადია პიროვნება და უფრო უკეთ გაივლის ამ პერიოდს. ეხლა რაც შეეხება მიმართულება დაკარგული მთვარის პერიოდებს, იცით ეს პერიოდებია, რომ თავისუფლებისას მეტი პრობლემები ექნება ადამიანის ვთქვათ ასე გონების იმ ფაქტორს, რომელიც უკავშირდება ყურადღებას. ანუ უყურადღებო ხდება ადამიანი, იმიტომ რომ ნეგატიური კოსმოსური ენერგია ადუნებს სწორედ ყურადღებას. და აი შეიძლება დამთავრდეს, რა თქვენ, თუ ამ დროს წიგნს კითხულობთ ან დაუშვათ ტელევიზორს უყურებთ, შეიძლება ვერ შეამჩნევთ ეს რომ საერთოდ ასეთმა მოვლენამ იჩინონ თავი, მაგრამ თუ თქვენ ამ დროს ქვეითად მოსიარულე ხართ ან საჭესთან ხართ, ამას შეიძლება გამოიწვიოს ტრავმულოვარული ტენდენციები, ამიტომ ამ ხრი ცოტა ყურადღებით ვიყოთ ამ პერიოდების მიმართ, მეტად დავძაბოთ ჩვენი ასე ვთქვათ ყურადღება და გონება. აი ესეთ პერიოდებით ჩვენ გვაქვს 18 დეკემბერს, ანუ სამშაბათ დღეს 11 საათზე 21 წუთზე დაიწყება იგი და 13 საათამდე 38 წუთამდე გასტონს იგი. შემდგომ ესეთ პერიოდი ჩვენ გვექნება ასევე მიმართულება დაკარგული მთვარის პერიოდი 20 დეკემბერს, ხუთშაბათ დღეს 4 საათიდან 42 წუთიდან 18 საათამდე და 24 წუთამდე და ამ ხრივაც ეს პერიოდი ითხოვს მაქსიმალურ ყურადღებას გოლებისა და ქვეითად მოსიარულეებისაგან და ესეთი პერიოდი ჩვენ გვექნება ასევე შაბათს, ესე იგი 18 საათიდან 21 წუთიდან 20 საათამდე და 30 წუთამდე და შემდგომ ღამის საათებში უკვე 23-ში, ღამის პირველი საათიდან დილის 8 საათამდე და 11 წუთამდე. ეს ყველაფერიც უკავშირდებოდა მიმართულება დაკარგული მთვარის პერიოდს. ეხლა რაც შეეხება უკვე შემდეგი კვირის ცალკეულ დღეებს, მათ პერსპექტივებს, რა პერსპექტივები ამასთან დაკავშირებული რა გველის, ესე იგი სარიშტრიხით. თითოეული დღე, მოდით ესე ვთქვათ, ხვალინდელი დღე 17 დეკემბერი კარგია. ყველა სახის გამზომი პროცედურების ჩასატარებლად, სწრაფად შესრულებადი საქმეებისათვის, ტექნიკის სფეროსთან ურთიერთობისათვის. ასევე მოვთქვათ ასე, ხელმძღვანელებთან კონტაქტიც კარგი იქნება, მოგზაურობა, ტანსაცმლის ავეჯი, სპორტული ნაწარმის შესაძენად კი ბატონო, ამ ხრივაც კარგია. ოღონდ ხვალ როგორც ცოტა ყურადღებით, ნუ თქვა დაარღვევთ წასებს, მით უმეტეს საჭესთან, შეიძლება ადვილად დაჭერიმდეთ. აი ხვალ განსაკუთრებით. შემდგომ 18 რიცხვი, ეს არის სამშაბათი დღე დეკემბრისა, აქ მეტად აკონტროლეთ თქვენს ხასიათში ემოცია, განსაკუთრებით დილის საათებში, ასევე აგრესიის ტენდენცია, კამათისადმი მიდრეკილება, ეგოიზმის ტენდენციები, სიფრთხილე აქ საჭირო მჭრელ საგნებთან მიმართებაში.
რაც შეეხება 19 დეკემბერს ეს ოთხშაბათი დღეა, აქ წარმატებას მოგიტანთ აქტიური და დინამიური მოქმედება. შესაძლებელია თქვენ ცნობიერ ან ქვეცნობიერ კითხვებს, აი სწორედ ოთხშაბათს პასუხი გაეცეს. თავარია შეეძლოთ და მზად იყოთ აი ამ პასუხების მოსასმენად. გაიაზრეთ პარტნიორული ურთიერთობების საკითხები და აკონტროლეთ საკუთარი ზოგჯერ უტაქტო გამონათქვამები თქვენში, რაც შეიძლება გახდეს პრობლემების ერთ-ერთი ფაქტორი. 20 რიცხვი დეკემბრის ეს არის ხუთშაბათი დღე, აქ კარგი ეგემშვიდი გეგმაზომიერი მუშაობისათვის, სამაგერად მაღალი ილუზიების, მოტყუების, ზოგჯერ ჭორების, ინტრიგების ან დაცინვის ტენდენციები, სამაგერად აი მაგალითად აუქციონებისათვის, ასევე კონფერენციებისათვის, სწავლისთვის, მნიშვნელოვანი საჭირო ინფორმაციის მიღების კუთხით, კი ამ დღეს აქვთ ашკარად სასიკეთო ცვლილებების შესაძლებლობას. ოჩვის ხელშეკრულებების დადებაც არ იქნება ცუდი ამ დღეს, ოღონდ თუ ყველა დეტალს ხელშეკრულებასთან დაკავშირებით ზედმიწევნით გადაამოწმოთ იმ შემთხვევაში. 21 რიცხვი პარასკევი დღეს უკვე სამსათვალეობის წინა დღეა, აუცილებელი იქნება აქ მიზანდასახულობის და შოუპოვრობის გამოვლენა. ძალიან კარგი აქ ნივთების და უშუალოდ ან სახლის დალაგება და სუფთავება, მოემატებს აქ სექსუალურობა და ინტუიცია, ადამიანებში რამე შესაძლებელია გრძნობებს ახალი ემოცია შეძინოს. მაგრამ მოვერდეთ უხაერო შენობაში ყოფნას და მეცადეთ არ გაცივდეთ, ეს ტენდენცია აქ არის. 22 რიცხვი განსაკუთრებული დღეა, ამ შემდეგ კვირის განმავლობაში ალბათ ყველაზე მნიშვნელოვანი და მას უნდა განსაკუთრებული ყურადღება დაუთმოთ, რატომ? ვერც სკოლისა, იმიტომ რომ ჩვენ გვაქვს დღე, მოდით ვთქვათ ასე, ზამთრის მზებუდობა, ესე ვწოდებ ჩვენ მას. და მნიშვნელოვანი მოვლენა აქ ყველაზე გრძელი ღამე გვაქვს და ყველაზე მოკლე დღე მოგეხსენებათ. ანუ მზემ ერთი სრული წრედა არტყა ზოდიაქოს ნიშნებს და მოხვდა თავის ყველაზე ნულოვან დაბალ წერტილში. ეს ყველაფერი ხდება სწორედ 22 დეკემბერს. ნიშნავს ეს რას? ნიშნავს იმას, რომ ფაქტობრივად მოხდა მზის ყდომა. აი ამ წლის ფაქტობრივად მოდით ვთქვათ ასე ოდითგანე ბუნებრივად თვლებოდა ასე რომ აი სწორედ 22-ში როდესაც მზე გვაქვს ჩვენ მზებუდობა და მზე ნულოვან წერტილში შედის, აი აქ სრულდება სწორედ ახალი წელი. ანუ უბრალოდ წინა წელი, მოდით ესე ვთქვათ, ხო? და იწყება 2-3 დღეში ტრადიციულად ახალი წელი. ამ შემთხვევაში უკვე 25 რიცხვში დაიწყება ასე ვთქვათ ახალი მზის აღმოცენება და განვითარება, მაგრამ მოდით ჯერ სანამ ახალ წელს მეოდგებით, იქამდე გავაცილოთ ძველი წელი. აი სწორედ საქართველები რას აკეთებდნენ ესე დროს. ამ შემთხვევაში 22-ში შეგვიძლია ეს რიტუალი ჩავატაროთ, ესე იგი ჩვენ ვიღებთ ზარს, უნდა კონდეს რაიმე ზარი ისეთი და ზევიდან დავაფაროთ რაიმე სახის ჩვარე. რისთვის რომ იყოს მოგუდული ხმა და ესე იგი საათის სისტრის საწინააღმდეგო მიმართულებით დავივლით ჩვენს ოთახებს სახლში და აი ამ დაგუდული ხმით მადლობას უხდით წინა წელიწადს ყველაფრისთვის. ცუდი მოხდა, კარგი მოხდა, არ აქვს მნიშვნელობა ცუდიც რო იყოს, იმან წაიღო უკვე თქვენი რაღაცა უარყოფითი და აი ესეც კარგია. ამიტომ მადლობას უხდით პირველ რიგში და ვაცილებთ ესე იგი წინა წელს. აი 25-ში თქვენ უკვე შეგიძლიათ რა? ეს ჩვარი მოაშოროთ, ზარს ეკნება წკრიალა ხმა რასკვირია და თქვენ შეგიძლიათ უკვე საათის სისტრის მიმართულებით თუნდ დაიაროთ ისო თქვენი ოთახები, კუთხე-კუნჭულები და მიესალმოთ ახალი წლის დაწყებას და უსურვოთ ყველას, მათ შორის თქვენს ოჯახს, ბედნიერება, სიხარული, ბარაკა, ხვავი და ყველივე კარგი, ხო? ეხლა ამ რიტუალებს ხათია უკვე თქვენ უკვე 31-ში ასე ადვილად ვერ გაემეორებთ, იქ სხვა რიტუალებიც იქნება ცოტა, ამიტომ რეალურად მოდით ვთქვა ასე ბუნებრივი კუთხით აი აქ არის ტრადიციულად. ამიტომ არა 25-ში ტრადიციულად იბადება უამრავი, მოდით ვთქვა ასე სულიერი დიდი ოსტატი. უამრავი და მათ შორის იესო. და აქედან გამომდინარე 25 არის განსაკუთრებულად საკრალური დღე, ეს არის სწორედ ახალი წლის დაწყების პირველი დღე. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია რომ ჩვენ ეს ვიცოდეთ, იმიტომ რომ 31-ში მე არ ვიცი ახალი წელი საიდან არის მოტანილი და ვერაფერს ვერ გეტყვით, ვინ მოიტანა და რატომ მოიტანის მაინც 31 დეკემბერს. მე ერთი ვიცი რომ 22-ში ჩვენი წინაპრები და ოდილი ადამიანები აკვირდებოდნენ რა მზიზე გავლენას, მზე ასრულებდა თავის სვლას და მზებუდობას ჰქონდა ადგილი, იგი ანუ ცოტა ხნით ჩერდებოდა სავით, ანუ ეს იყო ყდომა ძველი წლის დასრულება და მე უკვე 25-დან სიწყებს ამოქმედებას ისევ აღმასვლას. აი ეს არის ახალი წლის დაწყება. ესე ითვლება ბუნებრივად და ასტროლოგიურად. აქედან გამომდინარე, ესე იგი 22-ში კარგი იქნება თუ ჩვენ ამ რიტუალი დამშვიდობებით ძველ წელიწადს. ამასთან ერთად მნიშვნელოვანია გავითვალისწინოთ, რომ ჩვენ 22-ში ასევე ამ ზებუდობასთან ერთად გვაქვს კიდევ ერთი მოვლენა მნიშვნელოვანი.
მშვიდოვანი. მზე სწორედ აქ ასრულებს თავის მოძრაობას შილდოსნის ზოდიაკოში და გადადის თხის ზოდიაკოში, რის გამოც შემდეგი ერთი თვის განმავლობაში უკვე ჩვენი მასპინძელი, ჩვენი მატერიული სამყაროს იქნება თხის ზოდიაკო, მისთვის დამახასიათებელი ორგანიზებულობით, დისციპლინით, ჩაუპოვარობით, მიზანსწრაფით, მოთმინებით, შრომის უნარიანობით. ეს უკვე ტენდენციები თვალშისაცემი გახდება უკვე მთელი თვის განმავლობაში და ამიტომ ესეც მნიშვნელოვანია და კიდევ ერთი მნიშვნელოვანი მოვლენა სავსე მთვარეობას აქ ადგილი. სავსე მთვარე პიკს ახსებს 21 საათზე და 58 წუთზე, აქედან იწყება მესამე ფაზა მთვარისა, მაგრამ მთელი დღე რასკვლელი ეთხოვს ყურადღებას, იმიტომ რომ სავსე მთვარე თქვენ ციტას ნიშნავს მზის და მთვარის დაპირისპირებას. და ეს დაპირისპირება რასაკვირველია ეთხოვს ყურადღებას, იმიტომ რომ ასე დროს განსაკუთრებით მანდილოსნები რეაგირებენ, მაგრამ მამაკაცებზე საკმაოდ ეცე გავლენას ახდენს, იმიტომ რომ მოდის მოჭარბებული ენერგია. კოსმოსიდან, რომელსაც ყველა ადამიანი სწორედ ადეკვატურად ვერ აღიქვავს და ვერ უძლებს. ამიტომ მოჭარბებული ენერგიის გამო შეიძლება ადამიანი იყოს ზედმეტად ეგზალტირებული, ზედმეტად ემოციური, ზედმეტად აგრესიული. ეს ყველაფერი გადაიყვანოს მას შემდგომ აგრესიულ ტენდენციებში, ან ჯირითობს ამის შედეგად საჭესთან, რომ როგორმე ეს ემოცია ამოუშვას, ან ძალადობს და ასე შემდგომ. არა ის აუცილებელი რომ გინდა თუ არა ასე რა მოხდეს, არა, მაგრამ სავსე მთვარეობაზე მაინც ყველაზე მაღალია სხვადასხვა სახის ტრავმული ავარიული სიტუაციების წარმოქმნის, აგრესიის ან დეპრესიის გამოვლენის ტენდენციები. აქ შეიძლება ქრონიკულმა დაავადებებმა უფრო მეტად იჩინონ თავი, ლუნატიზმის მოდით ვთქვათ ასე ემოციური და ფსიქო დაავადებები უფრო მეტად ღვივდებიან ტრადიციულად ესე დროს. და ამიტომ ვეცადოთ რომ ეს დღე მეტად ხილად წინ დახედულად გამლოთ. ამ დღისთვის ნუ დავნიშნოთ მნიშვნელოვან შეხვედრებს, მოლაპარაკებებს, კონტრაქტების დადებას, ახალი საქმის დაწყებას, მნიშვნელოვან გადაწყვეტილებებს და ასე შემდეგ. 22 უნდა გავიაროთ შეიძლება 7-ად, მეტი ურთიერთობა საყვარელ ადამიანებთან, მეტი ურთიერთობა ბუნებასთან, მეტი ურთიერთობა თავშეთ პოეზიასთან, ლიტერატურასთან, ხელოვნებასთან, მშვენიერებასთან, რომ თქვენი კუთხე შეიძლება დადებით განწყობაზე ამ დროს. და რასკვლელი ეს დღე კარგია იმისთვის, რომ რაიმეზე იოცნებოთ. აი ოცნებისთვის კი, იმიტომ რომ საკრალური დღეა და ასე დროს რაღაცის დასახვა ოცნება იქნება ძალიან კარგი. უმრავლეს შემთხვევაში იგი შემდგომ შეიძლება ხელს უწყობდეს აი ოცნებების შემდგომ რეალიზაციას. ეს ყოველი უკავშირდებოდა შაბათს შემდეგ დღეს, ანუ 22 დეკემბერს. 23 დეკემბერი აქ თავისუფალი გრაფიკით იცხოვრეთ მეტად, ეს დღე განთავისუფლებს წარსულის ვალდებულებებისაგან და კარგია იგი მაგალითად სკოლის აღგებლებისათვის. თუმცა პარტნიორს მოაწყენებს დაუფიქრებელი გამოთქმებით, რომელთა ტენდენცია ამავდროულად აქ არის. და ამ მხრივ იყო ცოტა მეტად ყურადღები და უფრო მეტად თხილად ამ თვალსაჩინო. ეხლა ჩვენ ავნიშნეთ ამავდროულად რომ ესე იგი აქ მზე გადადის 22 რიცხვში ცხადია, როგორც აღმოჩნდა თხის ზოდიაკოს ნიშანში და მასპინძელის შემდეგი პერიოდის განმავლობაში იქნება თხის ზოდიაკოს ნიშანი. სკოლაში ჩვენ ვისაუბრებთ იმაზე, თუ როგორია თხის და რა ტენდენციების მომტანია უფრო სწორედ ეს პერიოდი თითოეულ ჩვენთაგანისთვის. ეხლა პირველში მოდით დავამშვიდობთ, რომ ვისაც განზრახული შემდეგ კვირის განმავლობაში მაგალითად კურნალობის დაწყება. აი მათთვის რომელი დღე იქნება უფრო მეტად სასიკეთო. 19 პირველში მოდით დავამშვიდობთ 19 დეკემბერი კარგია და არ ვარ გამკურნალობის დასაწყებად 22 დეკემბერი. დანარჩენი დღეები საშუალოა, ნეიტრალური. ეცით ნეიტრალური ნიშნავს იმას, რომ თუ თქვენ ვერ ახერხებთ დაუშვათ 19-ში, მაშინ შეგიძლიათ 22-ის გამოკლებით ნებისმიერი სხვა ნეიტრალური დღე გამოიყენოთ კურნალობის დასაწყებად. მოგზაურობის ამ გზავრობის დასაწყებად თუნდაც მოდით ვთქვათ ასე კარგი დღეები გვაქვს ჩვენ 17, 18, 21 დეკემბრის დღეები, არ ვარგა 20 დეკემბერი და 22 დარჩენი დღეები საშუალო და ნეიტრალურია. სამსახურის დასაწყებად ყველაზე კარგია 17 და 21 დეკემბრის დღე, არ ვარგა 19 და 20 დეკემბერი, დანარჩენი დღეები ნეიტრალურია. ხელშეკრულებების დასადებად ყველაზე კარგია 21 დეკემბერი, არ ვარგა 18 დეკემბრის დღე, დანარჩენი დღეები საშუალოა. რაც შეეხება ქორწინებას, ქორწინებისთვის კარგია 19 დეკემბერი, არ ვარგა ამავდროულად 18, 20, 22 დეკემბრის დღეები, დანარჩენი დღეები ნეიტრალურია. ხოლო ბინის ყიდვა გაყიდვისათვის, ახალ ბინაში გადასვლისათვის კარგია 21 დეკემბერი, ასე 23 დეკემბრის დღე და არ ვარგა 18, 20 და 22 დეკემბრის დღეები. რაც შეეხება მშენებლობის დაწყებას, ან სარემონტო სამუშაოების დაწყებას, ამ მხრივ 17 და 21 დეკემბერი საუკეთესო დღეებია, დანარჩენი დღეები ნეიტრალურია, ცუდი არც ერთი არ არის. მსხვილი საღირლებისათვის ყველაზე კარგია 21 დეკემბერი, არ ვარგა
18 და 20 დეკემბრის დღეები, დანარჩენი დღეები საშუალოა და სასამართლო პროცესების დასაწყებად ყველაზე კარგია 17 და 21 დეკემბრის დღეები. არ ვარგა 18 დეკემბერი, 19 დეკემბერი და 23 დეკემბრის დღეები. ამ დღეებში უმჯობესია რომ მოვერიდოთ ამდაგვარ ტენდენციებს. ეხლა ჩვენ რადგან აუჩვენთ რომ ესე იგი ჩვენ უპრესკოლისა მნიშვნელოვანია რომ გავითვალისწინოთ ეს ტენდენციები შემდეგ კვირის განმავლობაში, ეს ამ კვირასთან ჩვენ გვაქვს ურთიერთობა კიდევ და ვისაც აქვს მაგალითად საქმე ფინანსებთან, მაგალითად ამ ბიზნესთან, მათ გასაგონად მინდა აღვნიშნო რომ აი პერიოდი რომელიც იწყებს სამოქმედებას უკვე შემდეგ კვირიდან სიგმე თქვა ასე 17, 18, 19 დეკემბრის დღეები. ძალიან კარგია ეს დღეები ბიზნეს საქმიანობისათვის, ხელშეკრულებების დასადებად, გარიგებებისათვის, ფირმის ოფიციალური რეგისტრაციისათვის, ხოლო 20 რიცხვიდან უკვე კვირის ბოლომდე ნებისმიერი ფინანსური საქმეები შეგიძლიათ ძალიან კარგად გადაწყვიტოთ, ოღონდ 22 რიცხვის გამოკლებით. აი 22-ს თავი დავანებო და არჩევნი დღეები ამ ხრივ შეიძლება გამოყენებული იქნას საკმაოდ კარგად. რაც შეეხება მოგზაურობას, მზავრობას, მოდი თქვათ ასე პერიოდი რომელიც კავშირდება თქვათ ამ კვირის განმავლობაში 22 რიცხვის გამოკლებით. აი 22 არ ვარგა დანარჩენი დღეები ძალიან კარგია მოგზაურობისათვის, მათ შორის შეიძლება იყოს შორეული მოგზაურობა, შეიძლება იყოს მივლინება, ყოველ შემთხვევაში კარგია სამოგზაუროდ ნამდვილად 22-ის გამოკლებით. რაც შეეხება სასკვალო სფეროს, პირველ რიგში აქ 17, 18, 19 დეკემბერი ეს დღეები კარგია, იმისთვის რომ აუხსნათ პარტნიორს თქვენი გზნობები, ქორწინებისთვის კი ბატონო. ხოლო უკვე 20 რიცხვიდან კვირის ბოლომდე 22-ის გამოკლებით, მაინც 22 ნაკლებად დანარჩენები უფრო კარგია პერსპექტიულია რომანტიკული ნაცნობობისათვის და უფრო მეტიც აქ შეიძლება აი იმ წყვილებს, რომელსაც უკვე გარკვეული სტაჟი აქვთ ურთიერთობებისა, მათ ექნებათ საოცარი ჰარმონია და ურთიერთმიზიდულობა. ამას აშკარად იგრძნობენ ისინი. თუმცა ქორწინებისთვისაც 22 რიცხვის გამოკლებით შემდეგი დღეებიც საკმაოდ კარგია და პერსპექტიული. ამ ხრივ ეს ტენდენციები აქ გავითვალისწინოთ. ეხლა ჩვენ უკვე მოგვისტრო საეთერო, ასე ვთქვათ, სარეკლამო დრომ. ჩვენ ახლა ცოტა ხნით გავალთ რეკლამაზე და შემდგომ ვისაუბრებთ უკვე დარჩენ თემებზე. ეხლა ტელეკომპანია კავკასიის ეთერში რეკლამის დროა. ჩვენ კლავ ეთერში ვარ, ტელეკომპანია კავკასია, პროგრამა ვარსკვლავები გვამცნობენ, საუბრობთ ასტროლოგიაზე. როგორ იქნება ეს კვირა ზოდიაქოს ნიშანთათვის, პირველში მოდით ჩვენ ავუშვეთ რომ მზე გადადის თხის ზოდიაქოს ნიშანში და გავითვალისწინოთ რომ აქ გასტანს იგი 1 თვე უკვე 22 რიცხვიდან, ნუ თითქმის მოდი თქვათ ასე 20 თქვათ იანვრამდე აქ მზე იმყოფება სწორედ თხის ზოდიაქოში და ამიტომ ძალიან კარგ ცვლილებებს, ძალიან კარგ ინფორმაციას მოუტანს ეს პერიოდი შულდოსნებს, ლომებს, ვერძებს, სასწორებს და თევზებს, რომელიც დაბადებულები არიან მეორე დეკადაში, ანუ მეორე ადრიან მონაკვეთში, ასე ვთქვათ, პირველი თუ იყო მაგალითად ვერძი 21 მარტიდან იბადება, აი 21 მარტიდან პირველი 10 დღე, 1 აპრილამდე არა, აი 1 აპრილის შემდგომ 10 დღის განმავლობაში ვინც არის დაბადებული, მათ საუბარია მეორე დეკადის, ასე ვთქვათ, ამ ნიშნებისთვის. ხოლო თხისკას, კუროს, ქალწულთ, რომელიც ასევე დაბადებულები არიან მეორე დეკადაში, აქ მოხდება საკმაოდ დიდი მოთმინების გამოვლენა. აი მაშინ იქნება ეს პერიოდი მათთვის განსაკუთრებით წარმატებული. რაც შეეხება მორიელს, რომელიც დაიბადა მეორე დეკადაში, აუცილებლად მორიელმა გაითვალისწინოს, რომ აქ იქნება რაღაც საინტერესო წინადადებები და აუცილებლად ამ წინადადებებზე თანხმობა განაცხადეთ, მათ საკმაოდ დიდი წარმატებები შეუძლიათ შემოიტანონ სწორედ თქვენს ცხოვრებაში. აი ეს გავითვალისწინოთ ზოგადად. ეხლა სხვა ტენდენციები, ესე იგი რამს მოგვიტანს ჩვენ თხის ზოდიაქოს ნიშნის შემოსვლა, შემდეგი 1 თვე 22 რიცხვიდან, უპრესკოლისა მოდით ავუშვით რომ აქ შეიძლება გასაგებია რომ ჩვენ გვექნება საკეიფო განწყობა და ასე შემდგომ, მაგრამ შეიძლება არაერთი სასიკეთო საქმის შესრულება და პროფესიონალურადაც მეტად წინსვლა. ამიტომ სასწავლო მე მგონია საქმიან სფეროსაც შევხამოთ, იმიტომ რომ ამ ხრივ უფრო მეტად იქნება სასიკეთო ცვლილებები. სასწავლო სურპრიზების ტენდენციაც ასევე მოიმატებს. ამშვენოთ რომ აქ კარიული განვითარებისთვის საკმაოდ კარგი პერიოდია 20 იანვრამდე. ამიტომ კი ბატონო, დანიკეიფეთ, მაგრამ თან საქმე გააკეთეთ და კარიულად ეცადეთ განვითარდეთ მეტად. ძალიან კარგი პერიოდია მათ შორის საქმიან პარტნიორებთან ურთიერთობებში არაფორმალურ მაგალითად სიტუაციაში. ეს პერიოდი ამ ხრივ ამას უწყობს ხელს, იმიტომ რომ ამ შემთხვევაში უკვე მისი კეთილგანწყობა
განსხვავებულად თქვენთან მოიმატებს, რაც ხელშეუწყობს უკვე შეიძლება ახალი ხელშეკრულების დადებას, ახალი საინტერესო პერსპექტივების გამოვლენას, მათ შორის საქმიანი კუთხით, თან იკეიფებთ, როდესაც გაატარებთ ის შეუნებთ და თან საქმიანობას ვთქვათ კონტრაქტს მოაწერთ ხელს, ეს ტენდენციები აქ არის. ამასთან ერთად სასკოლო პარტნიორულ ურთიერთობებში სრული ჰარმონია და ურთიერთგაგება, შეიძლება შვილებთან ურთიერთობა, უფროს თაობასთან ურთიერთობა იყოს მეტად უფრო მშვიდი, დალაგებული და მეტად სტაბილური. თუ რაღაც პრობლემა გქონდათ, აი მათი მოწესრიგების შესაძლებლობები მოგეცემათ 20-იანვრამდე და მაქსიმალურად გამოიყენეთ. აქ შესაძლებელია სხვა შორის ჯანმრთელობის გაუმჯობესება, ამიტომ თუ მიაქცევთ მას მეტად ყურადღებას, შესაბამისი დაუშვათ პროფილაქტიკით და სუბტაჰაერი და ასე შემდგომ, საგრძნობლად გაუმჯობესებთ ჯანმრთელობის მდგომარეობას. ჩრდილოეთი ნაწილი ფენშუის პრინციპის და მიხედვით ამ შემთხვევაში ყველაზე აქტიური ხდება, მაგრამ მე მაინც გირჩევთ, რომ ცოტა მაინც ფრთხილად ვიყო ჩრდილოეთ ნაწილში თქვენი სახლის და მაინც თქვათ ქარის მუსიკა ჩამოკიდეთ აუცილებლად, რომ ასე ვთქვათ, კონდეს გარკვეული ასე ვთქვათ დაცვა ამ ხრივ, აი ქარის მუსიკის ეს ტენდენციები ძალიან მნიშვნელოვანია ამ შემთხვევაში, იმიტომ რომ ქარის მუსიკა განდევნის თუ რაიმე ნეგატიური ენერგია დაგროვილი დაუშვათ თქვენს ამ ჩრდილო მხარეს და მაშინ უკვე ჩრდილოეთი მხარე იქნება 20-იანვრამდე ყოველ შემთხვევაში თქვენთვის უფრო სასიკეთო და პერსპექტიული, ესეც გავეთვალისწინოთ. რაც შეეხება ახლა უკვე სხვა მოვლენებს, პირველ რიგში ესე იგი ყველაზე სუსტი წარწერა მაინც იქნება ამ ერთ თვის განმავლობაში ხერხემალი წლოვანი სისტემას სახსრები და მუხლების ზონა. ამიტომ თუ ჩვენ ესეთ ვარჯიშებს ჩავატარებთ, ოღონდ რასკვლავია გადატვირთვის გარეშე, რომლებიც ხელს უწყობენ ელასტიურობის ზრდას, აი ამ დაუშვათ კუთხით. აი ეს ვარჯიშები იქნება ალბათ ყველაზე კარგი და ამასთან ერთად საუნა და აბაზანა აუცილებლად 20-იანვრამდე საუკეთესო ენერგოგამწვანდი, საუკეთესო ორგანიზმისთვის გამოჯანსაღებული საშუალებებია, ამიტომ აბაზანა და საუნა, მათთან კონტაქტი უნდა იყოს მნიშვნელოვანი და კიდევ არომათერაპია ძალიან მნიშვნელოვანია. აი რაც მეტად არომათერაპიასთან გვექნება ურთიერთობა, ეს ძალიან დაამშვიდებს ნერვულ სისტემას და გააჯანსაღებს ორგანიზმს. რაც შეეხება ესე იგი კვებას, პირველში მოდით დავუშვათ, რომ მარილიანი ასე ვთქვათ გემოა წინა პლანზე შემოსული, ამიტომ ჩვენ უფრო მეტად გადავდივართ ასე ვთქვათ ისეთ საკვებთან, რომ სადაც მარილია ცოტა მეტი, შეიძლება იყოს დაუშვათ სხვა სახის მჟავეული, ასევე შეიძლება იყოს დაუშვათ მზესუმზირა, შეიძლება იყოს სხვა სახის იქ თხილი, კაკალი და ასე შემდგომ. ნუ ზღვის პროდუქტები რასკვლავია კვლავ და კვლავ ფრიად აქტიურია ხორცეულიდან, ახლა 31 რიცხვის გამოკლებით. კიდევ ერთხელ მინდა ვთქვა, ღორის ხორცი იქნება ყველაზე აქტიური. და ყველაზე აქტუალური. ღორის ხორცი ყველაზე კარგია, მოვერიდოთ ცხრის ხორცს 20-იანვრამდე, მაგრამ ვტოვებთ ერთადერთ დღეს ამ შემთხვევაში 31 დეკემბერს. აქ ღორის ხორცი არ უნდა იყოს საკვებად გამოყენებული. ყველა სხვა დღე ნებისმიერ შეგიძლიათ გამოიყენოთ ამ კუთხით. შემდგომ ესე იგი აღნიშნოთ ასევე, რომ ნაკლებად უკვე 22-დან, აი ახლა 22 დეკემბრიდან 20-იანვრამდე ნაკლებად საკვებში იყოს წარმოდგენილი რაიმე სახის დაუშვათ ხილი, ცოტა ნაკლებად, განსაკუთრებით ციტრუსებს ეხება ეს და ასევე ბოსტნეული ცოტა ნაკლებად. ანუ ამათი რაოდენობა ცოტა მცირდება, მოდი ვთქვათ ასე. დავუშვათ ასევე ისიც, რომ თუ გაქვთ ასე იგი მოგზაურობის აქ სურვილი და ასე შესაძლებლობა, მაშინ დავუშვათ, რომ ინგლისი, შოტლანდია, ირლანდია საუკეთესო ადგილებია. ამასთან ერთად კარგია დავუშვათ ესპანეთის განსაკუთრებით სამხრეთი ნაწილი, მაროკო, ტენერიფე განსაკუთრებით, აღნიშნოთ ჩინეთი კარგია ასევე, კარგი იქნება სამხრეთ ნაწილში ავსტრალიისა, ასევე ცენტრალურ ევროპაში. აი ეს ზონები ყველაზე კარგია. მოვერიდოთ ჩრდილო, მოდით ვთქვათ ასე, ევროპის ქვეყნებს, მოვერიდოთ ასევე ცენტრალურ აფრიკას. აქ მეტი სირთულეები და პრობლემები გექნებათ. ეს ტენდენციები უკავშირდება უკვე თხის ქაში, ასე ვთქვათ, მზის გადასვლას და შემდეგ ერთ თვის პერსპექტივებს ამ კუთხით. ეხლა რაც შეეხება უკვე საფინანსო რიტუალებს, მოიტანხმოთ ეს რიტუალები, რომლის ველობისას თქვენ შეგიძლიათ მოიზიდოთ ფინანსური, ეგრეგორი ფინანსური შესაძლებლობა, ამ პირიქით განზიდვა მოხდეს ყოველივე ამისა და ესეთი დღეები ჩვენ გვაქვს, ესე იგი 17-ში მაგალითად და უпроსტოდ ასეთი რიტუალები 17-ში ხვალ ორშაბათს ძალიან კარგია ნებისმიერი ქველმოქმედება. აი ეს მოიზიდავს თქვენ და მი სასიკეთოდ, ასე ვთქვათ, ფინანსურ შესაძლებლობებს. 18-ში სამშაბათს აქაც კარგია ნებისმიერი სახით და არა მაინც ფინანსური სახით ქველმოქმედება. 19-ში ასე უკვე 4 შაბათი დღეა, კარგია ფულის ვალში გაცემა ანაღება და არ ვარგა ფულის გადათვლა. ეს პირიქით განიზიდავს ფინანსურ ეგრეგორს თქვენდამი. 20 დეკემბერს 5 შაბათს კარგია საფულის შეძენა და არ ვარგა საფინანსო რიტუალების ჩატარება. 21 დეკემბერს
კარგია ყველა სახის ქველმოქმედება, არ ვარგა სავალუტო ოპერაციების ჩატარება, საათის და სარკის შეძენა. 22 დეკემბერს აქ ჩვენ შეგვიძლია საათის შეძენა, სარკის შეძენა, იუველირული საგნების შეძენა და 23-ში კარგია ასევე საფულის შეძენა, კაპიტალდაბანდება, ფულის გადათვლა, მაგრამ არ ვარგა აქ ფულის ვალში გაცემა ან აღება. აი ამ რიტუალებს მოგწევთ ყურადღება. Ačekava ახლა თქვათ თქვენს ფარველ ანგელოს როდის შეგიძლიათ მიმართოთ თქვენს ფარველ ანგელოზის საათი ეგრეთ წოდებული ეს ის პერიოდები როდესაც თქვენ შეგიძლიათ მას მიმართოთ რაიმე თხოვნით ან ამ პერიოდებში რაღაც კარგი გააკეთოთ და მისგან მიიღებთ ასევე გარკვეულ დახმარებას ამ კუთხით 17-ში ხვალ ეს პერიოდი ჩვენ გვაქვს თუმცა დღესაც აღნიშნოთ აი დღეს 16-ში მაგალითად 20 საათიდან 55 წუთიდან 21 საათამდე 39 წუთამდე გვაქვს ანგელოზის საათი ხვალ 17-ში ორშაბათს 20 საათიდან 52 წუთიდან 21 საათამდე 35 წუთამდე 18-ში სამშაბათს 20 საათიდან 59 წუთიდან 21 საათამდე 32 წუთამდე 19 დეკემბერს ანუ ოთხშაბათს ანგელოზის საათი ჩვენ გვაქვს 20 საათიდან 46 წუთიდან 21 საათამდე და 29 წუთამდე 20 დეკემბერს ხუთშაბათს 20 საათიდან 53 წუთიდან 21 საათამდე 26 წუთამდე 21-ში პარასკევს 20 საათიდან 39 წუთიდან 21 საათამდე 23 წუთამდე 22-ში შაბათს 20 საათიდან 35 წუთიდან 21 საათამდე 19 წუთამდე და 23-ში კვირა დღეს 20 საათიდან 31 წუთიდან 21 საათამდე და 15 წუთამდე ეს არის ანგელოზის საათი ეხლა უკვე უბრალოდ სკოლისა, ესე იგი სანამ აქ კიდე რამდენიმე კითხვა დაგროვილი და აქამდე სანამ ამას ვიტყვი, ესე იგი მე მინდა ესე კიდე ერთხელ წარმოგიდგინოთ ეს დიდი ინფორმაცია, რომელიც ჩვენ შეგვიგროვდა უკვე და აქ პირველ რიგში უნდა აღვნიშნოთ, რომ ესე გამოსულია ჟურნალი ჰოროსკოპი მომავალი წლის 2019 წლის ასტროპროგნოზია ზოდიაქოს ნიშნებისათვის, როგორც აღმოსავლური დასავლური ნიშნებისათვის, აქ არის საზოგადოებრივი პოლიტიკური პროგნოზი, თავისი გრაფიკები და შეგნით ჩვენ გვაქვს რასაკვირველია მთვარის რეკომენდაციები ეგრეთ წოდებული და თითოეული დღის ენერგეტიკა 4 ნაწილად გაყოფილი და ესეც იქნება თქვენთვის მნიშვნელოვანი ინფორმაცია მე მგონი ამ ჟურნალშივე დევს მინდა გითხრათ შეგნიდევს ცალკე ეს არ იყიდება შეგნიდევს რა ცალკეული ზოდიაქოს ნიშნების ეს ცალკე შეგიძლიათ ესე გამოჭრათ და თქვენთვის გექნება ჯიბის კალენდრების დაუშვათ თუ არ გინდა ზოგადი კალენდარი მარტო თქვენი ზოდიაქოს ნიშნის კალენდარი გექნება და ჯიბეში ატარებ და აქ გექნება პოზიტიური ვარყოფითი დღეები ახალმთვარეობის სავსე მთვარეობის აღნიშვნა მაგრამ თუ გინდა მთელი ოჯახისთვის ან საერთოდ რო გქონდეთ აი ჩვენ გვაქვს ტრადიციულად რასკვლელის დიდი კალენდარი სადაც არის 12-ვე ზოდიაქოს ნიშნის ასტროპროგნოზი პოზიტიური და ვარყოფითი დღეები თვეების და მიხედვით ახალმთვარეობა, სავსე მთვარეობა, მათი ახსნა განმარტება და რასკვლელი არც გაქვს მნიშვნელოვანი რაღაც საქმე გასაკეთებელი, მჯობესია რომ აქ იპოვოთ რომელი გაქვთ პოზიტიური დღე და იმ დროს დაიწყოთ ეს საქმე, ან დაუშვათ იმ დღეს აწარმოოთ მოლაპარაკებები და არა ვარყოფით დღეს. გამოსულია ბიზნეს შემოქმედებითი სასკვლავო კალენდარი, სადაც აღნიშნულია პოზიტიური და ვარყოფითი დღეები სწორედ ამ დაგვარი მოქმედებებისა და ამ სფეროსთვის და სამედიცინო ასტროლოგიური კალენდარი, სადაც არის ინფორმაცია მის შესახებ თუ რომელ დღეებში არ არის სასურველი ამა თუ იმ ოპერაციის ჩატარება, იმიტომ რომ ესა თუ ის ორგანო ფსუსდება ამ დღეებში და მჯობესია რომ ამ დროს იგი არ შევაწუხოთ. და აქვე აღნიშნოთ რომ არის გათონი დურმიშხანყიფიანის თვარის ასტროლოგიური სასოფლო სამეურნეო კალენდარი, სადაც თქვენ შეგიძლიათ გაიცნოთ თუ რომელ პერიოდებში, რომელ დღეებში გვაქვს ყვავილის დღე, დაუშვათ თესთვის დღე და ასე შემდგომ, ფოთლის, ნაყოფის და ასე შემდგომ და ეს ძალიან კარგი მნიშვნელოვანი ინფორმაცია აქვს მათთვის, ვინც სასოფლო სამეურნეო სფეროსთან არის დაკავშირებული. და კიდევ გამოვიდა ჟურნალი ყოველთვიური ჰოროსკოპი პლუს რევიუ. სადაც არის ასევე 2019 წლის ასტროლოგიური პროგნოზი ჩემს მიერ შემოთავაზებული აქაც შეგიძლიათ ამას გაიცნოთ, თუმცა ამის გარდა გამოვა კიდე ნაგითად რომ აი ბოლო 2-3 წელი არ გამოდიოდა იანვრისთვის თქვათ ჰოროსკოპი პლუს რევიუ და აი ახლა გამოვა, ამიტომ ყოველთვე აქ ჩავარდნა თვეს არ ექნება იმის გარდა რომ ჟურნალია გამოსული იმის გარდა ისევე ყოველთვიური პროგნოზიც გამოვა და ეს არის ფაქტობრივად წლის ჰოროსკოპი. ეს არის შენი ჰოროსკოპი, ესეთი ჟურნალი ბროშურა, სადაც თქვენ გაქვთ მთელი წლით გათვლილი ყოველი თვის ასტროლოგიური პროგნოზი ყოველი ზოდიაქოს ნიშნისათვის. ამის გარდა აქ არის უნიკალური
თქვათ ცხრილი, რომელიც თქვენ დიდი ხანია გინდოდათ ამაზე იყო თქვენი არაერთი წერილი, აღნიშნულია თეთრი მთვარე, ფარველი ანგელოზი სელენა, რომელი ადამიანის რომელი დაბადების მომენტში სად იმყოფებოდა, რომელ ზოდიაქოს ნიშანში და რას გვიქადის და რას ითხოვს თითოეული ჩვენთა განისადმი, საგან და აქ არის ასევე ლილიტი, შავი მთვარე. და მისი ზეგავლენა და როდის აი თქვენ შეგიძლიათ აქედან პირდაპირ მიხვდეთ ჩაიხედოთ და ნახოთ თარიღების და მიხედვით თქვენი დაბადების მომენტში სად იმყოფებოდა შავი მთვარე და სად იმყოფებოდა თეთრი მთვარე თქვენს პირად ჰოროსკოპში და აქედან გამომდინარე მიხვდეთ თუ რას ითხოვს თქვენგან შავი, რას ითხოვს თეთრი. რაში გემოკრებათ შავი, რაში გეხმარებათ თეთრი მთვარე და ამით იქნებით აბსოლუტურად გაფრთხილებული, ანუ შეარაღებული ამ უზარმაზარი ინფორმაციით და მე მგონი ამას კარგად გამოიყენებთ და იყიდება აბსოლუტურად ყველგან ეს უკვე ჯიხურებშია ყველგან მთელი რესპუბლიკის მასშტაბით მარჯვენილისთვის მეტროს შესასვლელთან და ასე შენ უამრავ ადგილას არის უკვე დარიგებული და იმედია რომ ნახავთ ლატარიის ჯიხურებში, პრესის ჯიხურებში და ასე შენ. ეხლა მე მინდა რომ აქვე აგიხსნათ კიდევ რამდენიმე კითხვა და მინდა გავცე პასუხი, ესე იგი ტელემაყურებელს საინტერესებს როგორ იქნება 2019 წელი ღორის წელში დაბადებული ვერძისთვის და ცხენის წელში დაბადებული ტყუპებისთვის. ვთქვათ ასე, ღორის წელიწადში, ტახის წელიწადში დაბადებული ვერძისთვის ძალიან კარგი წელიწადია, ამიტომ შანსები წარმატებისა ძალიან მაღალია იცოდეთ, როგორც ერთი ასევე მეორე მხრიდან. ცხენის წელში დაბადებული ტყუპებისათვის ასევე კარგი წელიწადია, მაგრამ თუ ღორი ვერძისთვის 5-იანზეა ხუთქულიანი სისტემით ცხენი ტყუპებისთვის 4-იანზეა ხუთქულიანი სისტემით. ანუ კარგია, მაგრამ ცოტა ნაკლებად. შემდეგ კითხვა ის გორო 95 წლის 27 მარტი არის დაბადებული ადამიანი, აინტერესებთ ეს 2019 წლის პერსპექტივა, აქაც ტახის წელიწადია და აქაც ვერძი, ამიტომ კარგია. ამ ადამიანისთვის ეს პერიოდი 90 წლის 20 ივნისი. აქაც ეს ტყუპებია და მე მგონი იგივეა რაც აქ არის, ყოველ შემთხვევაში დაინტერესებს კიდევ 92 წლის 15 აპრილი. ესეც ვერძია, ვერძისთვის საკმაოდ კარგია, მაგრამ იგი დაბადებულია მაიმუნის წელიწადში. აი მაიმუნი ცოტა უშლის ხელს. ამიტომ ხუთქულიანი სისტემით აი ეს ადამიანი 15 აპრილს დაბადებული 92 წლის, ამისთვის შეიძლება 3 პლუსით. მაქსიმუმ მომავალ წლის პერსპექტივა აი ესე განსაზღვროთ. ეხლა აქვე არის კითხვა, ესე იგი აინტერესებთ რა. პირველში აინტერესებთ ქალბატონი ეკა კვარაცხელიას ტელეფონის ნომერი, ეს არის ფენშუის სპეციალისტი. გეტყვით, ესე იგი 568-14-04-56, 568-14-04-56, ესე იგი შეგიძლიათ შეეხმიანოთ და დაადგინოთ ფენშუის გეოპათოგენური ზონები ფენშუის მიხედვით თქვენს სახლში, ან სასტუმროში, ან დაუშვათ რესტორანში, ან თუნდაც ნებისმიერ სხვა ადგილას და გამოუასწოროთ და ეს ნეგატიურ ენერგიას თქვა შეცვალოთ. ამის გარდა თქვენ ხედავთ რა აქ ჩვენ გვაქვს ატრიბუტები, ფენშუის ატრიბუტები, მაღაზია ლინდაო, რომელიც მდებარეობს ალექსანდრე ჭავჭავაძის 3 ნომერში, მეორე პარაილი, არამედ ალექსანდრე ჭავჭავაძის 3 ნომერში ოპერის ზევით არის ეს ქუჩა. აქ თქვენ შეგიძლიათ შეეძინოთ ის ატრიბუტები, რომელიც აუცილებელი იქნება, თქვენ ხედავთ აქ არის აი სწორედ ქარის მუსიკა, აქ არის საგერბატონო გოჭუნა, ტახი თუ გნებავთ, თან არის ეს საფულის სახი წარმოდგენილი, აქ არის დახურეთი, ჩააგდებთ საფული და ძალიან კარგია, იმიტომ რომ ითვლება რომ ტახი სუქდება და სუქდება მათ შორის ფინანსურადაც და მაგრამ უკვე აზუქებს თქვენს სახლსაც და თქვენ შესაძლებლობებსაც, თქვენს ბიუჯეტს. ამიტომ კარგი იქნება რომ ბიუჯეტი თქვენი და საფულე გასუქდეს, ტახთან ერთად კარგი იქნება აქ ჩადება მათ შორის მონეტებისა და ამ ხრივ დაგროვება ასევე. მომავალ წელს ამის გარდა თქვენ იცით რომ კვახი ერთ-ერთი ფინანსური მიზიდველი და ჯანმრთელობის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ფაქტორი. ამიტომ ეს სიმბოლიკა ტახისა ძალიან მნიშვნელოვანი იქნება როგორც მიწის პროდუქტისა მომავალ წელს. თქვენ ხედავთ რომ აქ ჩვენ გვაქვს ძალიან სიმპათიური ლამაზი პროცეულის თქვათ პროდუქტი და ასევე ატმის ტოტები. ამას თუ დაემატება კიდე მანდარინის ტოტები იქნება ძალიან კარგი. მანდარინი მოგეხსენებათ აღმოსავლური ნაძვის ხეა ფაქტობრივად. ეს არის სწორედ ბარაქის, ხვავის, ფინანსური მოედნის, სიყვარულის, ატამი სასკვალო ურთიერთობებისთვის ერთ-ერთი საუკეთესო ტოტია აქედან გამომდინარე, ამიტომ რაც მეტად ჩვენ ამასაც თქვა შევიძენ და გვექნება სახლში, მეტად აი ამ ენერგეტიკით ამ ტოტებისა ვიზიდავთ ამ ენერგიას. სასიკეთო ცვლილებებს შემოვიტანთ თქვენს ცხოვრებაში. ამიტომ ლინდაო გამოიყენეთ ამ შემთხვევაში, სანამ იქ არის კიდევ ეს ახალწლო ატრიბუტები შეგიძლიათ შეეძინოთ და მომზადებული შეხვდეთ უკვე 31 რიცხვში, იმიტომ რომ კი ეს დავშეთ ტახის წელიწადი იწყება
რეალურად 5 თებერვალს მე არ ვიცი ვის გახსენდება 5 თებერვალს, მაგრამ 31-ში რადგან ჩვენი ყურადღება მაინც კონცენტრირებულია ამ საკითხებზე, 31-ში პატივი მივაგოთ მოდით ამ ცხოველს და 5-ში თუ გაიმეორებთ, ხო კარგი, თუ არ გაიმეორებთ, პრობლემა არ არის. უკვე ის ჩაგეთვლება თქვენ და დაებევთ კეთილგანწყობას, ასე ვთქვათ, ამ ცხოველისა მთელი წლის განმავლობაში ჩვენდამი. და აუნიშნოთ ასევე ისიც, რომ აქ აინტერესებთ ესე იგი პირადი ჰოროსკოპთან დაკავშირებით, ეს ხო ჩვენს ახალს იყო ძალიან საინტერესო მოვლენა პირად ჰოროსკოპთან დაკავშირებული, როდესაც ჩვენ შევდგინეთ პირადი ჰოროსკოპი ადამიანს და აღმოჩნდა, რომ ესე იგი იმ ზონაში აქ მას თქვა დანიშნული მნიშვნელოვანი მოლაპარაკებები და შეხვედრები, რომელიც მისთვის ახლა უარყოფითია. ამიტომ რაღაც კორექციები შევიტანეთ, გადავიტანეთ და უშუალოდ დრო, საათი გადავიტანეთ დღეც, როდესაც იგი აპირებდა ამას და აქ მინდა გითხრათ, რომ გაცილებით უკეთესად წარემართა ეს ყოველივე, რასაც არ ელოდა ის შედეგებიც კი მოვიდა და იყო ძალიან გახარებული ეს ადამიანი, თუმცა მე გავიხსენეთ საინტერესო რამ გაიხსენა მან, რომ ზუსტად ამ დროს შარშან უნდა მას ასევე მნიშვნელოვანი რაღაც ხელშეკრულებების დადება, მოლაპარაკებების წარმოება და აწარმოა ეს ყველაფერი ზუსტად ამ დროს ეს ყველაფერი ჩაიშალა. ანუ ახლა ძალიან მნიშვნელოვანია რომ აი ჩვენ ავწდით იქ ფაქტობრივად 2 დღით აი იმ ზონას რომელიც ქონდა მას შარშან. აი ავწდით 2 დღით და ვნახეთ ის საათი რომელიც ყველაზე უკეთესია ამ კუთხით და ამან მოხდა აბსოლუტურად სხვა შედეგი. ამიტომ მეორე პირადი ჰოროსკოპი გვაძლევს აბსოლუტურად სხვა სურათს, სხვა ინფორმაცია ჯერთი გაერკვევით კარგად თქვენს ფსიქოტიპში. მე გაერკვევით რისთვის მოყვით ამ ქვეყნა და რა გზით უნდა იარო და რომელი სფეროები პროფესიებია თქვენთვის წარმატებული, გაერკვევით რომელი პარტნიორებია თქვენთვის უკეთესი, რომელი ნაკლებად და ვის თქმა უნდა იყოს ცოტა ფრთხილად გაერკვევით და უშუალოდ აურა თქვენი რამდენად სუფთაა. ხო არ არის რამე საგვარეულო პრობლემები, ან სხვა სახის პრობლემები და თუ არის როგორ გამოვასწოროთ ეს ყველაფერი, თუ გიწერიათ უცხოეთი, კი ბატონო, ან რომც არ გეწერო და უშუალოდ აპირებთ წასვლას, რომელი ქვეყანაა კარგი, არ მოხდეთ იმ ქვეყანაში, რომელიც არ ვარგა თქვენთვის და მხოლოდ პრობლემების მომტანია, ხო არის ესეთი შემთხვევებიც ბევრი. ამიტომ იქ მოხდეთ, სადაც თქვენთვის მოქმედება იქნება უფრო მეტად წარმატებული. აი ეს ყველაფერი პირადი ჰოროსკოპი და მოდის ინფორმაცია, ამიტომ ამასთან დაკავშირებით შეგვეხვიანეთ შემდეგ ნომერზე 238 52 47 მეორე 238 52 47 ან მობილური აღნიშნოთ 593 22 84 33 593 22 84 33 ეხლა მცირეოდენ ინფორმაცია მინდა მოგაწოდოთ ესე იგი იმის შესახებ თუ რა სახის აი ძალიან მოკლედ რიტუალების ელემენტები იქნება გასათვალისწინებელი წელს, მე თვითონ ჩვენ ლიდაო ვახსენეთ, ფენშუი ვახსენეთ და შემდგომ და გავითვალისწინოთ, რომ ესე იგი შემდეგი თქვა 31-ში ჩვენ უნდა აუცილებლად კონდეს მაგიდაზე ესე იგი ტახის გამოსახულება და აუცილებლად უნდა კონდეს ძაღლის გამოსახულება, იმიტომ რომ მოგეხსენებათ 5 თებერვალამდე გრძელდება ძაღლის წელიწადი, ამიტომ ძაღლს ჩვენ ვერ ვაწყენინებთ, რათა მან მერე პრობლემები არ შეგვიქმნას 5 თებერვალამდე. ტახი და ძაღლი ორივე გვაქვს მაგიდაზე. ამასთან ერთად კარგი იქნება თუ ძაღლს ისევ წინ დავუდებთ და უშუალოდ, და შეგიძლიათ ბუტაფორეული იყოს, შეიძლება ნამდვილი იყოს ძვალი, რომ მისი კეთილგანწყობა გავაუმჯობესოთ, ხოლო თუ სადმე გაქვთ საშუალება რომ რკო ნახოთ და უშუალოდ რკო რო დაუყაროთ რამდენიმე ცალი ტახს, იქნება ძალიან კმაყოფილი. თუ არა და პრობლემა ეგეც არ არის. გინდა ჩირით, გინდა ნებისმიერი სხვა საკვები, აი ტრუფელია განსაკუთრებით აქტუალური წელს და აი ამიტომ პრინციპში ყველაფერს მიირთმევს მინდა გითხრათ ტახი უბრალოდ შემთხვევაში ამიტომ პრობლემა ამ ხრივ არ გექნებათ მაგრამ აი თუ იქნება ტრუფელი ან ჩირი კი ბატონო რკო წინ რო დაღუდოთ და უშუალოდ იქნება ძალიან კარგი მისი კეთილგანწყობაც იქნება აბსოლუტურად დაბევებული. ამასთან ერთად მოგეხსენებათ რომ აი ყველაზე მეტად აინტერესებთ ახლა ფერები რადგან ჩვენ გვაქვს ისევ და ისევ მიწის სტიქია წელს აი მიწის სტიქია გვაძლევს ძირითად ფერს და ძირითადი ფერი ჩვენ გვაქვს ასე ვთქვათ ყვითელი და ოქროსფერი აი ეს ორი ფერებია ყველაზე მნიშვნელოვანი ამიტომ ტანსაცმელში თუ გნებავთ ნაზვის ხეში თუ ირგვლივ გადასაფარებელი მაგიდის და შემდგომ რაც მეტად იქნება ყვითელ ოქროსფერი მით უკეთესი მაგრამ შეიძლება დაუშვათ რასაკვირველია კომბინაციები რა სახის შეიძლება იყოს კრემისფერი ბეჟი მაგალითად შეიძლება იყოს ყავისფერი თუ გნებავთ ოდნავ ნარინჯისფერი კი ბატონო მისაღებია შეიძლება იყოს მწვანე იმიტომ რომ მოგეხსენებათ მწვანე ხის ფერია და ხე მეგობრობს ძალიან მიწასთან ამიტომ ესეც მონათესავე ელემენტებია ეს ძირითადი ფერები აქსესუარებში მცირეოდენი რაოდენობით შეგიძლიათ გამოიყენოთ დარჩენი ფერები მათ შორის ლურჯი და წითელი ზონა აქსესუარებში
ეს ძირითადი ფერებია, რომელიც უნდა გავითვალისწინოთ. ეხლა გავითვალისწინოთ, რომ როგორც კი ტახი შემოვა, შემოკარგებო მაქსიმალური ყურადღება უკვე 5 თებერვლიდან მიაქციათ თქვენს წონას, იმიტომ რომ თქვენ იცით, რომ ღორის ანუ ტახის წელიწადში ძალიან ადვილად სუქდებიან ადამიანები. ამიტომ მაქსიმალური ყურადღება კალორიულ საკვებს, რომ ძალიან არ გასუქდეთ და თუ დავუშვათ მოგეხდათ დავუშვათ ცოტა მეტი მიღება საკვებისა, მაშინ აუცილებლად ივარჯიშეთ. მეორე დღეს ან გარკვეული დიეტა დაიცავით, რომ გარკვეულწილად აქ ვთქვათ შევინარჩუნოთ ჩვენი წონა. ესეც მნიშვნელოვანი ფაქტორი იქნება. ეხლა სხვა პერიპეტიებზე, რომელიც მომავალ წელთან არის დაკავშირებული, ასე ვთქვათ, ჩვენ ვისაუბრებთ კიდევ შემდეგ გადაცემაში უფრო უცვლად. ეხლა მცირეოდენი ინფორმაცია მოგაწვევით ამასთან დაკავშირებით, ამასაც გეტყვით, რომ სამია ძირითადი რიცხვი მომავალი წლისა და კარგი რიცხვია ძალიან, მოგეხსენებათ საგრაულო რიცხვია. კარგი იქნება თუ ყვითელი ფერის 3 სანთელი გვექნება ჩვენ. ამ 3 სანთელს თქვენ იცით რა უნდა უქნათ, უნდა ანთოთ ახალი წლის დაწყებამდე. აქაც მადლობა გადავხოდოთ ამ ფორმით, დაუშვათ ვინც 22-ში ახლა ვერ დაემშვიდობება ძველ ახალ წელს. მაშინ 3 სანთლი დაემშვიდობოთ 31-ში და ასეთივე 3 სანთელი ენთოს და როცა უკვე დადგება ახალი წელი, უკვე ისევ ამ ცეცხლის ენერგიის მეშვეობით გადატანაა ძალიან კარგი ცეცხლის ენერგიით მენტალური აზრებისა და სურვილებისა, თქვენ უკვე შეგიძლიათ ჩაუთქვათ მომავალ წელს თუ რა გინდათ რომ მოხდეს მომავალ წლის განმავლობაში. და ენთოს ეს სანთლები, აი ასე შევხვდეთ მომავალ წელს, ესეც იქნება ძალიან დადებითი და კარგი, ვიც ფლობს სამბასთან, ტანგოს ცეკვებიდან. იქნება მეტად წარმატებული მინდა გითხრათ, რატო? იმიტომ რომ ტახი მართავს ერთ ქვეყნებს, როგორიც არის არგენტინა და ბრაზილია. ამიტომ ეროვნულ ცეკვებთან ერთად და ძალიან ეროვნულია, შეიძლება ძალიან ტრადიციონალისტია და ოჯახის მოყვარულია ტახი, ამიტომ ეროვნული ცეკვების სიმღერები იქნება წინა პლანზე, მაგრამ ამასთან ერთად თუ ჩვენ უცხოურიდან მეტად შემოვიტანთ ტანგოს, სამბას, ამ რითმებს და ამ ცეკვებს, იქნება ასევე მეტად მაამებელი მისთვის და უფრო მეტად შემდგომ წარმატების მომდანი. ეს მცირე ინფორმაცია, რომელს მე მოგაწვევით, დარჩა ინფორმაციას კიდე მოგაწვევით გზადაგზა შემდეგი შეხვედრის დროს და ხვალ დილით მინდა გითხრათ, რომ თქვენ ესე იგი 11 საათზე ნახავთ ჩვენ დღევანდელ გადაცემას გამეორებით. ხვალ დილით ტელეიმედში ასევე გვექნება ინფორმაცია. ასეულდასოვალი გაზეთი ხვალინდელი, ასევე ჟურნალი თბილისელები მოგაწვევით ასევე ინფორმაციას ჩემს მიერ მოწოდებულს და რადიო ფორტუნაში ასევე ყოველდღე თქვენიცით სამჯერ მე ვახმოვანებ იმ დღის და მთელი კვირის ასტროპროგნოზს. ამ ინფორმაციით იქნებით გაფრთხილებული და შეიარაღებული და უკვე იცით რომ აი ჟურნალები, ჰოროსკოპი, შენი ჰოროსკოპი და ასტროკალენდრები იყიდება, შეგიძლიათ ეს ყოველივე შეიძინოთ, იყოთ გაფრთხილებული, შეიარაღებული და გეცნობათ შემდეგი წლის ყველა პერიპეტიები ნიუანსებში. რეგისტრიროთ ბედნიერ დღეს 22-ში ჩაუთქვით რაიმე კარგი ოცნებეთ, იმიტომ რომ ბზებუდობა ამზის და საკრალური დღეა და 22-ში ამ დროაც სამსვენთვარეობაა და ვეცოთ ცოტა ფრთხილად წინახედულად გამლოთ ეს დღე. ამ ინფორმაციით საუკეთესო სურვილებით რეგისტრიროთ ბედნიერ კვირას, გემშვიდობებით, მომავალ შეხვედრამდე.